აიცა. წელდება მოგზაურობა ჩემი. ჩამოვედი სიყვარულის ქალაქში და ეგრევე ლექსი ჩაჭიკჭიკდა. პარიზში ვართ. ეიფელის ხედია უკან ჩემთან. აი ამ ლექსს აგიკითხავთ. რა ვიცი, დანარჩენი ემოციები და ყველაფერი გადმოცემულია. პარიზულმა ჰარმონიამ მოაღწია ჩემამდე რომანტიკით და დღეს მივალ სიყვარულის გემამდე ფეხში შველი დავლივლივებ ელისეის მინდვრებში საბაღნარო შევიჭერი აქაურქმნილ მითებში საოცნებო არში შეველ ტრიუმფალურ არკიდან მაგრამ მაინც ქართულ ძგერას გრძნობ მლოცველი აქიდან დამონ მარტი მომპარნასი ვიგრძენ მთელი არსები თბილისურად ქალაქურად გძნობის გათასებით სიყვარულით უკვე ხურვარ გულს გაუჩდა ხანძარი რა ლამაზი რა სათნოა ეს ღვთის მშობლის ტაძარი დღეს საღამოს ესმერალდაც ეიფელთან დამხვდება მასთან იქვე ვასის ცეკვი ჩემი ნატრა ახდება ფრანგულ ჰაეს სუნთქავ დალექს ქართულ ბგერით ვაჟღერებ როგორ მატკობს ეს ბეღურა ჩემი ედით პიაფი დამწუთას მე მომიძღვნა სამ ვარსკვლავთა კიაფი სანახავი ხვალ დილიდან ვერსალი და ლურია ფრანგ ჯოკონდასკენ ჩემი ოცნებას ორამდენი ულია ფრანგულად ჟღერს ლაჟე ტემო მე მიყვარხარ ძალიან სიყვარულის ღმა სივცენი უკვე ჩემთან არის ასე რომ პარიზული ფანგებით და ფაეტონებით ვაჟღერებთ ქართულ გულს და ვაჟღერებთ ქართულ სულს მიყვარხარ ყველა